General Georgi Kvinidadze სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმში რობოტექნიკის ბანაკი გაიხსნა. ბანაკი 19 აგვისტოს ჩათვლით მოსწავლეთა 5 ნაკადს უმასპინძლებს. თითოეულ ნაკადში 290-მდე მოსწავლე იქნება. მათთვის ერთი კვირის განმავლობაში საინტერესო მრავალფეროვანი შემეცნებითი და გასართობი აქტივობებია დაგეგმილი. მე შემიძლია ვთქვა, ანუ თქვენს გარშემო გაერთიანდნენ და მინდა დააგარწმუნოთ, რომ მთელი სახელმწიფო მოწოდებულია იმაზე, რომ თქვენ ჩვენი წარჩინებული არ არის წარჩინება. პროგრამა, რომელიც ხორციელდება, მოიცავს რობოტექნიკის საკითხებს, ანუ ბავშვები დაეუფლებიან რობოტექნიკის საკითხებს, ისინი თვითონ შექმნია გარკვეულ ელექტრონულ მოწყობილობებს, თვითონ იქნებიან ჩართული ამ პროცესში. მიხარია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გავიცანი, შევიცნე უამრავი მეგობარი. ველოდები რობოტექნიკაში კიდევ უფრო ბევრს, რაც გავიგეთ დღეს ეს ჩემი საარიყო საკმარისი ნამდვილად, ასევე სამხედრო თემატიკას შევეხებით, გავეცნობით სამხედრო ლიცეუმს. გურიის რეგიონში